მოგესალმებით, ჩემოძვირფასე ბომბე ვარნინი და დღეს დილაივს ჩვენ გვექნება პირველი ვიდეო, რა ვიყიდე. რა ვიყიდე გუშინ, იმიტომ რომ გუშინ საღამოს ვეღარ შევძელი გადამეღა, ძალიან გვენ დავბრუნდით და ძალიან დახრილი ვიყავი, ფალზომ წავისო. თქვენი ძინე ვართვით. აი ასე. და ასევე ავანთებ სანთელს, იმიტომ რომ ცეცხლი ძალიან წმენს ენერგეტიკას, ამიტომ ავანთოთ მე და თქვენ სანთელი. და გაჩვენებთ რა ვიყიდე. გაჩვენებთ ქრონოლოგიურად და ასევე გეტყვით ფასებს ჩემი გოგრაზე და ჩავიც, რომელიც უზომოდ მიყვარს. მოკლედ, პირველად შეკეთე ფარმა დეპოში. აი ეს ფასი მკითხეს და 15 და 30 ღირდა და 14 და რაღაცა გამოვიდა ფასდაღლები. ეს არის თავზე გასაკეთებელი, რომ ბავშვს ბანაობის დროს თვალებში წყალი არ ჩაუვლის. აი ასეთი. იმედია ჩაეტევა ევიტოს. ან ეხა აქ ეს ძალიან სასიამოვნოა სხვათ შორის სილიკონისა. და ეხა აქ ეს ასაკობრივი მომენტი. და ძალიან აპროტესტებს ბანაობას და მინდა რომ შეუმსუბუქო. რა ვიცი, იმედი მაქვს რომ გამოგვადგება, გაგიზიარებთ გამოცდილებას, გამოგვადგება თუ არა და რამდენად გამოგვადგება. ისე რომ პირველი იყო ეს და იქვე მაგიაში ვიყიდე, აი ეს სახის ალკმენი დამატენიანებელი კრემი ცხიმიანი კანისთვის, არის ვეგანური ფორმულა, ჩაის ხის ძით და ღირდა აქან მაქვს. მე ტელეფონში მაქვს, ტელეფონში მოვიდა შეტყობინება 23 და რაღაცა ღირსა და 18 და რაღაცა გამოვიდა. ეხა დავიბანე სახე და მინდა რომ თქვენთანაც წავისვა და ნახოთ როგორია. საკმაოდ კარგი და კომფორტულია, იმიტომ რომ რა ვიცი, მომწონს. ასე შევადგენოთ. Надо того пить. Сестра ведь. Э. Эс არის ევასთვის. Да. А? Да. Э, гарис თავზე გასაკეთებელია, წყალი არ ჩაუვიდა. თვალებში აი ესე ნახე. აი შეხედე. Да. აი ნახაც. А, მე რაი იყო? ვარა ფიქრო კივის და ის ნაღარი კივი 15 ლა. აი მე სასიამოვნო გახსნა ხო? გამოდი ხო. ჩვენ ძალიან ცხიმიანი მეჩვენება და ჩემი ცხიმიანი კანისთვის იმედია რომ კარგი იქნება. ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს. ანტისეპტიკური. აი აი ეს არის თამაში. აი ამას მოგცე. აი ასე. დამცხავზე დაში. კარგად შეიწოვა კანმა, რა ვიცი, ნახოთ. ნახოთ, როგორი კმაყოფილი ვიქნები, აუცილებლად გაგიზიარებთ. ჩემს გამოცდილებას. ხო. და ასე რაღაც ფარმა დეპოზის და ბეჭდების რაღაც დამეკროვდა. მე კიდე ავი ფოლში. და ვიყიდე ეს გამჭვირვალე ორმაგი ჭირი. მინდოდა ძალიან დიდი ხანია. ადრეს პარსში იყო ახალი შემოსული რო იყო და 45 ლარი ღირდა. რა ვიცი, ხა 45 ლარს ნამდვილად ვერ მივცემდი. ეხა მე ვიყიდე 16 ლარად. ასე უნდა დავიჭირო. 16 ლარი ღირდა.
გამომწერმა დამიწერა, რომ 6 ციალი ვიყიდეო 15 კვადრატ მომწესო დამიკლეს ამის გამო და არაფრა დაარვარკაო. გაიბზარა სულ. ცხელი წყლისგან და ძალიან ცუდია თუ ეგრეა. ეს მე მინდა კაპუჩინოებისთვის და ამო იმეებს როგორ ვერ ვიტა. მათო აკრავენ ასე. მერე არ ძრება. კაპუჩინოებისთვის და ეგეთებისთვის მინდა მე ეს და რა ვიცი. იმედი მაქვს რომ ეს იმით უნდა ავაძრო. რა ქვია? გახეხვით. აი ეს კაპუჩინო, მინდა დავლიოთ ამ ჭიქით მე და თქვენ. და შემდეგი არის აი ეს საყვარელი პოდნოსი, რომელიც არ მომეწონა. ერთი ცალი იყო, ზემოდან იყო და არის უბინძურესი. ძალიან დაზრილია. მაგრამ ეგ არაფერი, გავრეცხავთ, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ნახეთ ზუსტად კარგად იდგმება ჩემი ფანჯრის რაფაზე, როცა მე და თქვენ ან ყავას ვავ, ზედ დავდგავ კვადრამეს, აქ დავდებთ კიდევ მეორე თებშს, რომელსაც იდება კიდევ რაღაცა და ასევე როცა მაგალითად ვამზადებ ყავას სამ ჭიქას და სათითაოდ მივდივარ, მოვდივარ. აი ასე წავიღებ ამ პოდნოსით და მე მგონი ძალიან კარგი და ფუნქციური იქნება. ნახოთ, ამდენ ფუნქციური იქნება. მინდა რომ ისე ვიყიდო, რომ არ იყოს ფუნქციური, მაგრამ აი იდეაში რა გათვლითაც ვიყიდე, იმისთვის ძალიან პრაქტიკული უნდა იყოს. აქაც ახლა თან ერთ კვირაში გალამაზდება ძალიან ახალ ოფისს არ მომწონს. ესე იყოს ბავშვი. გალამაზდება ერთ კვირაში ძალიან ახალობა, იმიტომ რომ ის იქნება მეტალის ფანჯარა, მე იქნება კაფელი, მე იქნება შპალერი და მეც მინდა რომ რაღაცნაირად ისეთი იყოს. კოხტად ყველაფერი. შემდეგი უკვე იყო ჩემი კეტები. თასმებზე მინდოდა, მაგრამ არ იყო თასმებზე, თეთრი კლასიკური კეტები მინდოდა და ეს შევარჩიე. ფასინგი დღეს 35 დამფასა 30 კვადრატ მომწევს. მე მგონი შესანიშნავი ფასია. ბუნებრივია, ვიცი და მესმის, რომ ორიგინალი ეს ვერ იქნება და არ არის, მაგრამ მაგად ახლა 30 კვადრატ პრეტენზია არც მაქვს. უბრალოდ რაღაცნაირად ძალიან მომწონს, ძალიან მესაყვარლება და აი ეს. კიდე ზეიმოს კატის კნაბილი მესმის. და შემდეგი არის იკას კეტები, რომელიც თქვენც ნახეთ. იკამაც იყიდა კეტები, აი ასეთი, მოიცათ. აი ასე გამოიყურება. ჩემი აზრით საკმაოდ კარგი და დახვეწილია ესეც, 40 ლარი ღირდა და ამ ფასად ეს კეტები რაც ვიყიდეთ, ჩემი აზრით ძალიან ძალიან კარგი. ეხლა ბავშვები მოვლენ, ალბათ ხვალ, ზუსტად ჯერ არ შევთანხმებულართ, არ ვიცი. და ბავშვებსაც უნდა ვუყიდო კურტკები. დაფეხსაც მელი აქვს საყიდელი. ასევე მინდა გკითხოთ, სად ჯობია რომ ვიყიდო ჩემთვის შულზები? ბაზრობაზე, ალბათ ლილოში, მართამ დამიწერა სად რა ადგილას არის, იმიტომ რომ იმაში ფლოში ნახე 134 ლარი ღირდა და ირო თქვა რომ ძალიან გადავიდია, რა თუ ვერაფერს ვერ ნახავ უკეთეს, მანდ ვიყიდი. თუ არა და სადმე შეიძლება მაგალითად ლილოში უკეთესი რამე ვნახო. ან ვაგზალზე გუშინსაც ვიყავი ჩასული, იქ იყო აი საშინელი რო შეხედავდი, ანუ ისედაც კი იყოს დერმატინი, მაგრამ იყოს ლამაზი, ხო? ანუ აი რო შეხედავდი ძალიან არ მომეწონა და 60 ლარები ღირდა. აი ძალიან არ მომეწონა იქ. ამიტომ არ ვიყიდე. ხო. კიდე ძალიან მინდოდა მეკითხა გოგოებო თქვენთვის, აი ესეთი ნაქსოვი ტანსაცმელი რო იპუწკება ხოლმე, ამისი გასაპარსი
ელექტრომაქსო და ტრიალებსო და კარგად არსავს ასე ვთქვათ. ამას ჯერ არ ახმარა შაშანდელებს აქვს და მინდა რომ ვიყიდო. გონი მინისოში თუ იოიოსოში მითხრეს არისო. თუ გაქვთ და თუ იყენებთ და თუ გიყიდიათ კარგია, სად იყიდეთ დამიწერეთ, გთხოვთ, ხო? ეხლა მოდით ეს ჭიქა გავრეცხოთ მინდა. თქვენ ეს როგორღაც მოვაშოროთ, წარმოგგენა არ მაქვს. როგორ და აი ეს მოკა აქედან დავლიოთ და ნახოთ გასკდება, გაიგზარება ჭიქა თუ არა. აი ას. ეს როგორღაც ლოთბება მერეცულებაო. Ай, пчели он мовиглиджо. А, შეიძლება მართალიც. მოკლედ ამას გავრეცხავ და დავბრუნდეთ. მოვედით რვაზე, მოგავრეცხეთ ესეც და ჭიქაც. А, თითრეთი მოვაშორე ჭურჭლის სარეცხის რო არის. სკინა სახე. ნახოთ როგორი გამოვა. ძალიან მაინტერესებს ამ ორ მაგჭიქაში. ყავა, აი ზუსტად ეს ყავა. ზუსტად ამ ყავისთვის მინდოდა. არ გაიგზარო. მე ისე მინდოდა, ისე მინდოდა, რომ მეტი არ შეიძლება. ასე ჩემო კარგებო და ძვირფასებო. გვაქვს მე და თქვენ ახალი და გემრიელი ყავის ჭიქა, რომელიც იქნება აი ზუსტად ამ ყავის. აი მე გიждები ზე მომწავს. შენია და სკელი როა. ეს არ უცხელდება. ორმაგი როა. იმედი მაქვს რომ დითხანს და ბედნიერად იქნები ჩემთან. მომემსახურები მინდოდა მეკო, მაგრამ ვერ ვაკადრე რაღაც. აი ასე. აი ასე ჩემო ძირფასებო. ასე დავასრულეთ ეს ვიდეო და ასე დავიწყებთ დილის ვლოგს. ხუში მარიამმა გამოგვიგზავნა მაგიდა და სკამები. ევასთვის, ელიზაბეთის. ახალი უყიდეს და გამოგვიგზავნა ჩვენ. იმიტომ რომ ამასაკისთვის ასეთი მაგიდა არის ყველაზე კარგი და რომ საუბრობდით მითხრა თუ გინდაო ჩემსაზე გამოგიგზავნიო მეთქი როგორ არ მინდა და ასე მოაყოლა ის კომენტარი. ნახეთ რა საყვარელია. თელ სიგრძეზე აქვს ეს ზმეიკა და ნახეთ როგორია. მინდა ის ბრჭყვიალები. და საყვარელია მოკლედ. სიგრძე ესე. ну შეგიძლიათ დაარეგული. ой, зараз я копирую. 2 3 წელი, ხო, ფიქრობ, ეს დიდია თქვენ ამასთვის. აი, წელი. ну შეიძლება უკეთს თუ. თუ არა მომავალს ჩავს. და
გაჩვენებთ ახლა კიდე რა. Დაბლი მარიამს და ზემოთ ნიკოს ახეთ რა კარგი ის არის. ესე ჩვენი დაბლიაო. ესე მითხა მარიამმა და თან თავი შეფუთვაში იყიდება. ეს არის ძალიან ფერსა ნიშნავი. ესე ამას ნიკოზი და თაფლი ერთად არის ფანტასტიკი სფერო. ვაიმე, აი ეს როგორ მინდა და ნიკოს ხოჭით მთაფულს შეოდებენ. მინდა მე მეც გავაკეთო მასა. ხალი დამითაფლიან და ძალმაგარი. ახლა მე და თქვენ გიწავიდეთ. იმიტომ რომ ზე მოგვადგა. ასე ძალიან ხდება ვიყიდი ყველს. თაფლიმა ყველი და ყავა. ვაიმე. ბლანკმა გამახსნევინა ექსასწაული. აქ აუცილებლად უნდა ვიყიდო ისინი. ჩამოსაწევი ფარდები რა აქვია. თორემ დილას მზერა შემოდი ვსო. აქ ვიდეოს ვერ გადაიღებ. აი ასეთ კუბილებო, მიგით გავაგრძელოთ.